Kidar, cumva că salmele bitează să afișeze informații sau să folie gânde zăvs pildă pirateți și mușeau băstuie în urmă tăcăl sămze sau să cât stăte stă nerețat. Cartulul este nebisarciu nu sîi schemat când lobat greșcăte băt snobili. Cartulul este nebis central Europei și coaliții sârciu nu sîi prezentăția ram de nimet sulci da iți grebasi schemat când lobastan. Ertat greșe sârciu găhte bă pirul numri suine obat cîn prezentăția pildă pirateți și mukta vazept ram de nimet sulci. Cristian Democratul măzrau bispartiul sîi pirul numeri că Georgi Targamadzea partiul sîi pirul iateul iasegamoi cureba Georgi Targamadzea Levan Bepxadze Georgi Ahmedianii Magdani Kashuli Pate Davitaia Tamas Gaieshuli Georgi Ruhadze Zaza Vekua Kakhaber Gordzaia Ino Gurieli da Zurab Khashidze. Aghsanishna ve rom partiul SIA-shi ar arian Kristen Demokratebis majoritari deputatobis kandidati Gldanis rayonshi Inga Grigolia Gzanisis majoritari deputatobis kandidati Saza Gabunia da Nazalodevis rayonis majoritari deputatobis kandidati Jaba Samushia rogorc Targamadzem ganatskhada majoritarebma tavad gadiskutes SIA-shi qopnaze uari etkva da isini apireben rom saparlamento mandatistvis pirdapir ibzolon. Este cu zâlie artuli gădat spatele, ba chiantuiș magram partia și chef tânctui, tromesari certis chori marta zâlie în câbe tuli tauda de boli nabiji, piro elecșim, amam ce unde bistinașe, romanța zăpt imediat misarom, opoziții smirț ardgenili candidati, moi poeps camarju basta, mii reps mandats, tuli seltam o sâhle obidar. Mimacni arom, mimi satuiș rom, șeni brzola, bolom de mii cuano da, cavelam dai jeros rom, mevi brzuinam dulad martla, heli suplebis da sa martcheblat, sa cartolos maștabit, oilaze dit da, oilaze rtul sarceu nolkși, mevi riaseti gadat scot ileba, rom mumaval parlamenti, șeval, an rogorc gdanele bis aromat geneli, an saerto darcebi parlament smigma. Da, ubrundebit cartul este nebis central Europei, s-a dat sarcina noastră și prezentația mea din Europa, ce înseamnă prezentația mea din Europa. Albert Lubegiani, cum ați spus, prin avis, am crezut că bisericii Academiei curs de înfrată cu Ligahlab, pilotul la sistemul Ligahlab, s-a cartul subliniat ca asociații țări, pilisul s-a dat ansamblu de sertifi de amfuz în Belin, pilisul Ligația, pilisul de avale obligat de Ligația, este venit, nu trebuie să ai un de anaps masat, Cargatici sunt raionii problemei, cargatici sunt curiena, dar și efigurienă de alea cargatici, de alea cargatici ciuvevi, sabotarieri. Tavi și istoria, e scola pe rați au de bine, rați unde am osolez, ciuen mocalacheri, ciuen znevs, ciueni, am și obus mocalacheri, efigura țonheps, am trebuit cu ala, tu se va acasiateps, patron altă, da, în modirom, inoțimind așa serii, cu vă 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 Ari cineva este iuli, robot secundă, care sunt plăvați, nu sunt mazalea, martiva de cavizetă. Cu alată din mine regiune, s-a numit bine, trebuie să prinsim și ce-am fost, ce-am fost iar ales. Volând și toalul dintre, volând de stilul din, Albert Fus, Adidi Hani, a zis, ce-am dat, bine, de Dani, cum prinsim și Albert Regi. Reacția, mă gram, Albert a netat, pe drept, ce nu cred, va fi. Cu cât se arată, s-a dat, da, am demas, mă ferăm și eu ce-i tac. Mahid, dar se zic, aflat, Mardeulis, majoritarulis candidat. Ca fapt istoricosi, Mahir Darzi. Mahir Darzi. Istoricosi ca fapt, am făcut bulia cu Bacu, s-a făcut cu universitate, istorie, facultate, s-a plas forul dat. Aris, arii terminele, inci se termină urmă, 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 s-a pus nouă, urmă, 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 Ozdahut Leonid, da, da, guri, gama sile vax. Da, cargatici sa ai problem. Canal trebuie să se culturis, sper eu. Marneul este regiunea, ai fost mult iudită, ai fost saurubit, da, cam atât de nedu. Mahiri, da, albeti, s-a dat fost tulia, ori o regiune, da, le-a tulia. Da, patronul Mahiri, spoziție are, sunt marneul, ucrotul, imun, principii tromic, da, le-a tulit, didirau, nu s-a mai ce relie, da? Aramatul majoritarii partidului Hmedi, Zalien s-a interesat, da? Am fi vrat fonda, Zalien s-a interesat. Pocleta este, da? Majoritarii de zbolul s-a mugit bine, tehla, șegulia, s-a zis gata bine. Tu gândeva, șegulia, și șegulia, gai s-a vrut majoritarii s-a interesat. Tu mă ce zi are, nu-i să spui. Pasă la.
Я скажу по-русски, потому что сейчас меня слушают очень много азербайджанцев, очень много армян. Тканы курабдит ქართული ოცნების ცენტრალურ ოფისში მიმდინარე სიების პრეზენტაცია სიები კოალიციის ლიდერმა ბიძნია ივანიშვილმა წარადგინა. ცესკოში სიები ხუთმა საარჩევნო სუბიექტმა წარადგინა პარტიული და მაჟორიტარული სიები წარმოდგენილი აქვთ ახალ მემარჯვენეებს ვიად გამსახურდიას გზა თავისუფალ საქართველოს პარტიას მომავალი საქართველოს პარტია სამართლიანი საქართველოსთვის და ჯონდი ბაღათურია ქართულდას. თემას პირდაპირ ეთერში ჩვენი კორესპონდენტი გვანცა პაპავაძე განაგზობს ცენტრალური საარჩევნო კომისიიდან გვანცა გისმენთ. ნიკა ახალი მემარჯვენეები ქართული დასი სამართლიანი საქართველოსათვის მომავალი საქართველოს და თავისუფალი საქართველოს ზვიად გამსახურდიას გზა. მათ ცენტრალურ საარჩევნო კომისიაში პარტიული და მაჟორიტარული სიები უკვე წარადგინეს. ახალი მემარჯვენეების სიაში სულ 159 კანდიდატია, მათ მაჟორიტარები 73 ოლქიდან 54 ოლქში წარადგინეს. მათი განცხადებით სია პარტიის ერთგული კადრებით არის დაკომპლექტებული, რომლებიც წლების განმავლობაში პოლიტიკაში არიან, რაც შეეხება მათ პარტიის პირველ ნომერს და პრემიერ-მინისტრობის კანდიდატ ავით გამყრელიძეს, მამუკა კაციტაძის განცხადებით ის საკმაოდ ძლიერი კონკურენტია. დღეს ცენტრალურ საარჩევნო კომისიაში სიები წარადგინეს. მოძრაობა თავისუფალი საქართველოს ზვიად გამსახურდიას გზის წარმომადგენლებმა მათი პირველი ნომერი მალხაზ გორგასლიძე გახლავთ. განსხვავებით სხვა პოლიტიკური ორგანიზაციებისაგან ნაკლები აქცენტი გვაქვს გაკეთებული მომღერლებზე, მსახიობებზე, სპორტსმენებზე და ასე შემდეგ. არა იმიტომ, რომ ეს არის ცუდი, არამედ იმიტომ, რომ ეს არის ჩვენი არჩევანი და ვფიქრობ, სხვადასხვა პარტიულ სიებში არსებული ამ ტიპის, ამ პროფესიების ადამიანები საკმაოდ მრავლად იქნებიან და არ არის აუცილებელი დამატებითი ძალისხმევა ახალი მემარჯვენეების მხრიდან. შეეხება ქართულ დას მას სულ 173 კანდიდატი ყავთ, მაჟორიტარი დეპუტატების კანდიდატები კი 27 ოლქში ყავთ წარდგენილი. სიის პირველი ნომერი ჯონდი ბაღათურია გახლავთ, ხოლო სიის მეორე ნომრად დასახელებული არის პოლიტიკური გაერთიანება განახლებული საქართველოსათვის თავმჯდომარე ნანა გულუა. პარტიის წარმომადგენლები ამბობენ, რომ მათ იმ ოლქებში, სადაც ოპოზიცია საკმაოდ ძლიერი კანდიდატები ყავთ წარმოდგენილი, მათ შეგნებულად მაჟორიტარი დეპუტატების კანდიდატები არ დაასახელეს. სამართლიანი მოძრაობა სამართლიანი საქართველოსათვის კი ამბობენ, რომ მათ გაითვალისწინეს საქართველოში არსებული ეთნიკური უმცირესობების მდგომარეობა და სწორედ ამიტომ სიის მეორე ნომრად დაასახელეს აზერბაიჯანელი მოსახლეობის წარმომადგენელი. სიის პირველი ნომერი მოძრაობა სამართლიანი საქართველოსთვის არის ქალბატონი თამარ ჯუღელი. ჩემი სახით პირველი სამეული სიის წარმოდგენილი ვართ დღეს, ბატონი კონსტანტინე ფორჩხიძე და ბატონი ფარხად მუსაევი. ჩვენ გავითვალისწინეთ ეთნიკური უმცირესობების წარმომადგენლების მდგომარეობა და ამიტომ ჩავსვით აზერბაიჯანული მოსახლეობის წარმომადგენელი სიის მეორე ნომრა. არც ერთ მაჟორიტარულ საარჩევნო ოლქში, სადაც დგას ძირითადი ოპოზიციური პარტიის ლიდერის კანდიდატურა, არ აყენებს კონკურენტ კანდიდატს და ჩვენ ყველაფერს გავაკეთებთ ამ პარტიის ლიდერების გამარჯვებისათვის. ასევე ვისურვებდი, რომ ყველა ოპოზიციური პარტიიდან ყოფილიყოს ასეთი ნაბიჯი გადადგმული, რათა არ მოხდეს ოპოზიციური ხმების გაყოფა და ამით არ ისარგებლოს ნაციონალური მოძრაობის კანდიდატებმა. და ჩვენ კვლავ უბრუნდებით ქართული ოცნების ცენტრალურ ოფისს, სადაც საარჩევნო სიის პირველი ნომერი გახდება ცნობილი. პრეზენტაციას კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, ბიძინა ივანიშვილი მართავს. თვითონაც გაიგებს, რა შეუძლია და მეცემონები დავაკვირდებით. მეორე ნომერი გახლავთ და შემდგომი ნომერაცია წავიდა პარტიის თავმჯდომარეების მიხედვით, ესე ვთქვა. თუმცა რა, ლიდერებიც ემთხვევიან და თანხვედრაში მოდის ყველაფერი. ახლა დაფუძნებული პარტია ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველო, რომლის თავმჯდომარეც გახლავთ ანანა გოგახიძე, ის არ მოადგენს მეორე ნომერს. მესამე ნომერი გახლავთ ირაკლი აბასანია, შემდეგ დათოს დავით უსუფაშვილი, შემდგომ მემგონი გოგიტოფაძე მოდის, გოგიტოფაძე, გუბასანი გიძე და ინგა მოხჭა. ზიარ ზიგური ოპა დავითაშვილამდე ჩვენ უკვე წარმოადგენ პარლამენტის უხუცეს, ძალიან საყვარელ ადამიანს, ივანე გეღურაძეს, ვანო გეღურაძეს, კარგადაც ნო ჩვენ საყვარელ და ბანოსაცეს მეცნიერს. შემდგომ მოდის შტაბის თავმჯდომარე საგანელიძე და მეათე ნომერს ამთავრებს ათიანესი, ამთავრდება ირაკლი ღარიბაშვილი. მე-11-ია კობა დავითაშვილი. ამის შემდგომ საინტერესო იქნება თქვენთვის ინფორმაცია, ორი პარტია, სოციალ-დემოკრატები და მწვანეები წარმოადგენენ, მათი ლიდერები წარმოადგენენ და შედიან სიაში მე-12-ე მე-13-ე ნომრად. ჯორჯ ულიანი, ახლავ
და გაჭიჭილაძე შესაბამისად. Sau eu unde vreau să-ți dau ceva, vreau ceva, nu am ceva. În ce fel am ceva tare განსაკუთრებული აქ ისეთი არაფერი არაა, მე მინდა შეგახსენოთ ნომერი ჩვენი ბოლო გამსვლელი, რაც ჩვენ ვაკეთებთ აქ 71 ნომერი გახავთ, თამაზ მეჯეო. თამაზ მეჯეოი გახვდათ ჩემი კურსელი. დიდი ხანი არ ვენახა, მე აი პოლიტიკაში რაც შემოვედი, ამ პერიოდში გავიცანი. მე დაამთავრე მანქანაჩენლობის ეკონომიკა და ორგანიზაცია, მან დაამთავრა მშენებლობის ერთი ფაკულტეტი საინჟინრო ეკონომიკური აქვს დაამთავრებული, ძალიან გამახარდა რომ ნახე, აქ გავიცანი დიდი ხანი არა. 71 თამაზ მეჯეოი. Tienititen gakhlot, titan zarmashelot. Ara, ara is majoritarnis kandidati, Zakaria Kutsnashvili am regionshi. Majoritarnis kandidati. Da, me da Tamazi shevtamkhvit, rom Tamazi unda gavidis chveni siit, aisebobs gegma, ekhla tu gamovaklebit. Majoritarebs, vins majoritarebi gaimarjoben da siashi arian majoritarebi 71-amde, da im gegmas rats chvena gvaqs rom aranakli 2/3-amdes unda miobot, Tamazi Mejeuri aris gamsvleli albat, es albat ara, ais unda გავიდეს თამაზ მეჯეური, თამაზ მეჯეური გახავთ ჩვენ საერთო რაც გვაქვს. ჯარჩინები დაამთავრა მანაც უნივერსიტეტი. ჩემზე არ ამბობენ, როდესაც მახასიათებენ და ძალიან ცოტა შორის არიყო ისევ აი ეროდო მაგრამ. თამაზსაც აქვს ჯარჩინებით ისევე როგორც მეც. ძალიან საინტერესო პიროვნება და აი თამაზი უნდა გამიდეს ჩვენ ისით ესე გვაქვს მიზანი, რომ თამაზი არ უნდა დაჩეს სიის მიღმა. სიას ამთავრებს მეორე ნომერი გახავთ ვახტანგმალაძე, ძალიან საყვარელი და ძალიან წესიერი კაცი. Simbolurile, Twitter Moisuro, majoritatea mea candidată este Tinu Beshi, indiana dar sunt nevoie să avem gamajul Beshi, Twitter Moisuro, Coro, Bolo, Adigile, Bibut, Sami, Spizda, Mets, Gerero, Alcevo, Gaimo, Kim, Sachi, Beshi. Ai zis la Hotsu, ce ai tele intrigat, asta se vede, voi tarsa la tele intrigat, realul. Vă dă nu? Ki, e tine ori să-i scălțară, știi să. Partiis lideri arian pirlul ateulshi, magram tkvit Gubasani kidze eronuli forumis tavshdomare gakhashar. Ar moizura shatava tviton da me akhlan mis natsvat ar minda mis gegnozobisaobro, albat tviton mogakhsenebit. Saitot ar aris. Ar moizura gakhashatava, tuntsa is agzeles chventa degovrobas da samjos batono ara satsmajortarobis kandidati. Mas aqs kva gegnebi da tviton gagatsnos tavdan tavis gegnebis shesakhem, tuntsaga chventan dgesats orjel daureke da mesaobre. Aktivurat konsultatsiyebs gebulo protsesa jiro gakhasgan da chveni gundis evria sabchos evria agzelis chota tanamshovlobas magram siashi da arts majoritarobis kandidati ar damo da kida eti sheketva tu sheileba bevsaobrobden ro pirlo ateulshi ikneboda tkveni meugle kalbatoni ekaterina khvedelidze tu aris saertot siashi ar damo sakireba aris archam sami sakireba megot zalen yelozgavetkin მე მახსოვს მის პირველ შეხვედრა ჩემი ინიციატივით როდესაც მოხდა როდესაც ვკითხე რომ გახიარო მე მაქვს სურვილი და გამაწმინდა მე რა არა როგორ შეგვიძლია სად შეგვიძლია რასაც მეტყვით გახის პასუხი იყო სადაც დამახინე თავზე რომ დამახინე თავზე დავგები და დავგები თქვენს გვერდით და იმ დღიდან მოყოლებული ეს პოზიცია უჯერავს მუდამ რატომ გახი პირველ ნომრად ამას ბევრი დაკითხვა ჯერ პირველი და მთავარი არის ის რომ აბსოლუტურად დამსახურებული პიროვნებაა და საინტერესოა ძალიან რომ შეიძლება ადამიანზე კარგი თქვა, გახი ყველაფერს იმსახურებს თავისი წარსულით. თუმცა საკმაოდ ახალგაზრდა გახლავთ. ასეთი საქმისთვის. ეს არის პირველი და მთავარი, რომ პირველი ნომერია გახი. ის რომ ახალი სახეც გახლავთ ამავდროულად. ესეც საინტერესოა. კიდევ ის რომ თქვენ კარგად ცნობთ ამ ყველა პარტიებს, გარდა ახალი პარტიისა, მათ აქვს ყველა ისტორია.
ქართული უცნება დემოკრატიული საქართველო არის ახალი დაფუძნებული ხალხი ძალიან იყვნენ ახალ სახეებს და ძალიან იყვნენ ახალი სისხლი და ახალი სახე და ამასაც ძალიან კარგად აკმაყოფილებს კახი გალაძე კიდევ რატო კიდევ იმიტომ თუ გნებავთ რომ ჩვენს პარტიას და ჩვენს თუ ნახავთ სიას საბოლოო ვარიანტს და გამოვაფორმებთ ამას და გეკინოთ თქვენ საშუალება ჩვენ 49-ზე მეტი ხმები უნდა გქონდეს რამდენადაც მე ვარ ლიდერი და ჩემს ირგვლივ შეიკრიბა და ჩამოყალიბდეს კოალიცია ეს თავშივე იყო შეთანხმებული ყველა პარტიასთან ესეც დაგეცავით რომ სიაში 9-ზე მეტი წარმოადგენს ახალი პარტია ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველო ამ ხრივაც თქვა ორი ადგილი თქვა ჩვენ ყველა ორი ადგილი გვაქვს 50% ჩვენია ნუ ესე რომ თქვა ამ ხრივაც კარგი თანხმედრა ხდება რომ რამდენადაც ლიდერია ჩვენი პარტია ჩვენი პარტიიდან და წარმოგარიყოთ უგნებავთ პირველი პირიც ეს ლოგიკური იყო და კიდე ბევრი რამ შეიძლება და მე მგონი რომ ძალიან სწორი არჩევანი გაკეთდა მაგრამ მთავარი არჩევანი არის ის რომ კახი არის ძალიან დამსახურებული და ძალიან საინტერესო და სხვა ფორმალური ნაწილებსაც კარგად აკმაყოფილებს მისი პირველი ნომრობა და იმის შემდგომაც რაც მოდის მანალოც გამოუცდელი კახის გამოუცდელი გამოცდილი პოლიტიკოსებიდან ძალიან კარგად წარმოგიდგება ერაკლი ალასანია პირველი ნომრა პრაქტიკულად ხო ეს გამოცდილებს და ახლებს თქვა რაღაც პრინციპები თუ ავიღებ ძალიან სწორედ შემოდის ირაკლი ალასანია ძველი პოლიტიკოსებიდან მესამე ნომერია სიაში მაგრამ ძველი პოლიტიკოსებიდან პირველ ნომრად ძალიან ლოგიკურად მოიხსენიება ირაკლი ალასანია ყარა ჯერ არ ამჟღავნებ თამები არ გვაქვს საუბარი შეგიმთაც კი უცხოელად გეუბნებით ამას ვაკეთებ შეგიმულა თუმცა მე წარმოდგენა მაქვს რა თქმა უნდა ვინ უნდა იყოს და როგორ უნდა იყოს პატრონებიცნა მოგესალმებით ქართული ოცნების მიერ შემუშავებულ დოკუმენტთან დაკავშირებით მინდა კითხოთ ანუ გუშინ რომ გააცენით არასამთავრობო ორგანიზაციას და დიპლომატიურ კორპუსს დოკუმენტის შეფასებას პატრონებიცნა პოლიტიკური ოპოზიციური სპექტრიდან ხელისუფლების წარმომადგენლებისგან და იგი ექსპერტებისგან სხვადასხვა შეფასება მოყვა მათ ეს დოკუმენტი პოპულისტურად და პრეტენზიულად შეფასდა და ულტიმატუმადაც კი აღწეს მეგონ ფიქრობთ რომ მოყვასი არ არის კონკრეტული შეფასება ამ დოკუმენტს ხო ალბათ ეს არის მოულოდნელი ესეც უნდა ყოფილიყო არაერთგვაროვანი და კრიტიკული შეფასებები უნდა ქონდებოდა განსაკუთრებით ხელისუფლების მხრიდან ამაში თქვა ამაზე არც ანალიზს არ გაგვიგებია და არც კი წარმოგიდგოს მათ შეფასებები რომ არ გაგიმალოთ იმდენად არ საინტერესოა ჩემთვის მაგას არ აკმნიშვნელობა რა სიტყვენ ისე რა სიზამენ იმას დაგაგებოდეთ და სასწავლებ და რას გააკეთებენ და რაც არ უნდა მოხდეს და როგორც არ უნდა მოხდეს მთავარი აქცენტი რაც გავაკეთეთ ჩვენს განცხადებაში არის ის რომ მაგათ ქმედებას დიდი მნიშვნელობა აღარ აქვს იგი მნიშვნელობა აქვს იმას რომ ჩვენ აუცილებლად ერთ ათასზე ვიქნებით საერთაშორისო თანამეგობრობა და კოალიცია ქართულოცნება აუცილებლად ერთ ათასზე დავიდნენ ელემენტარული მიზეზის გამო რომ ის დარღვევები ის უკანონოები რაც მათ ჩაიდინეს ძალიან მარტივი გასაგებია ევროპელებისთვის და ამერიკელებისთვის და ერთ ხედვას საერთო ხედვას გამომუშავებთ ჩვენ ამის საფუძველზე მათ შეგვათ ორი არჩევანი აქაც არ აქვს თქვა დიდი ძლიერისმები ან დაიქიონ უკან და დაჩნენ და დაიქონდება რომ კანონს და კანონიერების პარგლებში ანარადა ვარის მიიღებენ კიდევ რომ მათ და ამ მეთოდით თუ ესენი გააგრძელებენ და ეს მეთოდი ის არის რომ შეუძლიათ ამათ ნებისმიერი შედეგები გადახიონ და გაწერონ თავის მიიღებენ ვარეს მე მაქვს ხედულობაში ის რომ ორი არჩევანი აქვს მათ პირველი რომ დაეკონდება რომ და ეხლა ამ დარჩენილ დროში მაინც დაბრუნდნენ კანონიერების პარგლებში ასეთ შემთხვევაში ქართული ხალხის არჩევანი გამოიწვევს და ჩვენ პირადად დაწუნებული ვართ რომ ეს როგორიც იქნება და ვიცით კარგად მაგრამ შეინარჩუნებენ იმის საშუალებას სააკაშვილი პირადად და მისი გუნდის წევრებიც რომ ისეულად საქართველოში ცხოვრონ და გარეთაც გაეშლებოდეს შემდგომში თუ შემთხვევა იმ შემთხვევაში თუ გააგრძელებთ ამ ხელწერით და ესეთი ინგრევი ჩავლენ ბოლომდე რა თქმა უნდა მათ არავინ არაფერს არ გაუფორმებს შესაბამისად რესურსები მათ არ აქვს იმის რასაც ესებრძვის და ოცნებობს ეს კაცი დიქტატორობის რესურსები არ აქვს მას არ ჩიგნი და არც გარედან არავითარი ხმა და ხალდაჭერ არ იქნება ჩიგნით არც პოლიცია და არც ჯარი ქართულ ხალხს არ დაუპირისპირდება და ჩვენ დაპირისპირებაზე მოწოდებასაც არ გავაკეთებთ ვაკუუმი შეიქმნება იმ ვაკუუმში მას ექნება გარედან იზოლაცია არც ნავთობი აქვს მას არც ფინანსური ნაკადები აქვს არაფერი არ გააჩნია იმისა რომ სახელმწიფოებს რომლებსაც ეს ოცნებობს რომ არსებობენ ესეთ სახელმწიფოები დიდი სახელმწიფოები დღეს რომ ახერხებენ არ გულსმინონ ევროპას და ამერიკას და გარდა ეკონდება რომ დემოკრატიული საერთაშორისო თანამეგობრობის მითითებს და მაინც ახერხებ ამის პირობები მას არ აქვს მისი ერთი კოზირი მუდამ მოსვლის დღიდან იყო რომ ეს არის დემოკრატია როგორც კი ამაზე უარს იტყვის და ხელს ხვარ ამას მოაწერს ის ელემენტარულად
საკუთარ მომავალს გაინადგურებს, მაგრამ საქართველოს და ქართველთაც ვერაფერს და აგებს. შესაბამისად, ჩვენი განცხადებისაზე არ იყო მათი რეაქცია როგორი იქნება. ქმედება ვნახოთ, როგორი იქნება მათი, მათ აქვთ არჩევანი. ჩემი დიდი სურვილია, რომ ესენი დაბრუნდნენ კანონების ფარგლებში. მე არავითარი სურვილი არ გამაჩნია, რომ ნებისმიერი ქართველი არ კონდეს და დაზარალდეს ინდონეზიაში, რომ არც გარეული გაესწრებოდეს, არც საქართველოში ცხოვრებოდეს. დიდი ილუზია არ აქვს, მაგრამ იმედი არის, გარკვეულწილად, რომ გონს მოვლენ. ბატონო, და რაც გინდა ციტყვა ტერმინის მოიფიქრეთ და მოუძიოთ. პრინციპში ჩვენ ვაგრძელებთ არჩევნებს, ერთი წუთით არ ჩერდებით, მათ აქვთ დრო, აქვთ საშუალება, აქვთ პირობა იმის, რომ ელემენტარული სახე შეინარჩუნონ და ქვეყანასაც შეუნარჩუნონ და ნუაჩვენებენ ამ სივილურეს და იმ სიუხეშეს და იმ ძალადობას, რასაც ახორციელებდნენ, ამას ნუ გაიტანენ და ნუ გააცნობენ ყველას, იქნებ მოახერხონ ეს და ამის საშუალება მივეცით მათ. ჩვენთვის მთავარია და დარწმუნებული ვარ ჩვენ ერთ რამეში, რომ საერთაშორისო თანამეგობრობასთან აუცილებლად მონახავთ საერთო ენას და ჩვენ გვექნება საერთო პლატფორმა. მათ როგორც უნდათ ისეკნათ, მათ დიდი არჩევანი არ აქვს, მაგრამ აქვთ მაინც არჩევანი და ჯობია აირჩიონ ის, რასაც ცივილიზებული ხალხი აკეთებს და ცივილიზებული. ბატონო ბიძინა, მე ჩაგეკითხებით, მაია ფანჯიკიძე არ არის სიაში და სხვა თბილისის მაჟორიტარებში? მაია ფანჯიკიძე მე მეგონი მე-14 ნომერი, აბა ნახეთ კარგად, აბა თუ გავარტყი მაგარი იქნება, აბა ნახეთ. არა, გაქცია წამოღებული, არა გა? არა, გაქცია წამოღებული, მე-14 ხარ? აი მე-14 გავარტყი ზუსტად. ვისთან? სააკაშვილთან სიამონებით, ვისთან? როგორ არ მიიღებს, ოღონდ წესების დაცვით. ამ ზღაპრებს მოყვებიან, ეხლა წერილი ჩავიკითხე, პირველი არხი წერდა რაღაც აბლაბუდას, რომ აქ უცხოურ ორგანიზაციებს იხსენებს, რომ იმათაც იციან, ისინიც გვეხმარებიან და რაღაც მეთოდიკა შევიმუშავეთ. თავი დაანებონ ამ ფორმალობებს და სიღალბეებს. კეთილი ინებონ და გაამზადონ ველი იმისთვის, რომ დებატები შედგეს და შედგეს რეალური დებატები და თავიდანვე ნუამზადებენ ისეთ მინდორს, სადაც არავინ არ მოვა. არ დაждდება კახიკალაძე ფსევდო ოპოზიციონერებთან და არ იქნება იქ ასეთი დებატები. კი ბატონო, კი, როგორ არ დაждდება? კი, როგორ არ დაждდება? კი. ბატონო ბიძინა, თქვენ გააჟღერეთ თქვენი ოცნება აზერბაიჯანსა და სომხეთთან დაკავშირებით. ჩემი ოცნება არის ისიც, რომ რეალ TV ჩადგეს ხალხის სამსახურში და ამას მოახერხებს რომ ისწორებს. აზერბაიჯანსა და სომხეთზე კითხოთ ბატონო ბიძინა. თუ შეგიძლიათ გითხრათ, რა იცით აზერბაიჯანსა და სომხეთ შორის არსებულ კონფლიქტზე, როდის დაიწყო, რის ნიადაგზე დაიწყო? შეგიძლიათ გითხრათ? მე ერთხელ ეს შეგახსენებ თქვენ. აი თქვენ პირადად ეს არ არის პირველი შემთხვევა. მე არ ვაპირებ თქვენ გაკვეთილები ჩაგაბაროთ და თქვენ ისწავლეთ ძალიან კარგი იქნება თუ თქვენ ისწავლეთ ცოტა ჟურნალისტიკას და ქსელებს ისწავლეთ. და ნუ ცდილობ ჩემთან ნოდაგუბაზე დავადების დღეს და დასაფლავების ადგილ თქვენ გითხეთ, ხო? ისწავლეთ ჟურნალისტიკა. სწორედ მოეკეთეთ საკუთარ თავს პირველი ქსელ და პატივიესით და მერე პატივიესით თქვენს რესპონდენტებს. შემდეგ გაკვეთილი ჩაგვაბაროთ. ბატონო, შეგიძლიათ ცოტა მაინც გაიხსენოთ? შემდეგ შეგიძლიათ. დიახ. ჩამოგითვალოთ კიდევ გნებავთ? არა, იმას მოგცემთ, კი, დაწერილებს მოგცემთ. არა, დაწერილი კი არა. უბრალოდ აი არ მეგონა რომ იგივე სახეები იქნებოდა. და მიეცით, თელი ჩამოიტანეთ, თელი ისა, რა ქვია, სია და დაურიგეთ ვისაც აქვს სურვილი, 200-ს მოგცემთ და მოგარდა. არა, მე მაინტერესებს ბატონო ბიძინა, აი ის პარტიების ხელმძღვანელები, რომლებიც არც რეიტინგით გამოირჩევენ, არც არასდროს არჩევენ. ჩვენ გაფრთხილებაში ჟორჟოლიანები, ჟორჟოლიანი, ის ამწვანეები, აი რა პრინციპით მოგცემენ და რა შეკითხვა? კარგი შეკითხვა ძალიან. მომარეები სხვა ვიღაცებზე უკეთეს. კარგი შეკითხვა ძალიან. გოგითოფაძე ადრევე შემოგვიერთა და პირველი დღიდან ჩვენ ხარდაჭერებში მოიხსენიებოდა. რაღაც ეტაპზე მათ გაუჩნდათ ვაკუუმი და პოპულარული აღარ იყო ბრეზოლობა გადაარჩენ საქართველოს, მაგრამ მათ აქვს კარგი, ძალიან დიდი ხმაურია, იქნებ ცოტა დავწრანდეთ. მათ აქვთ კარგი ისტორია და კარგი გამოცდილება და გოგის დიდი ხანია პირადად ვიცნობ. და ამიტომ არ გავაერთიანებ თქვა სხვა პარტიებთან, გასაგებია რომ მათ კონდათ ვაკუუმი, მაგრამ რაღაც ეტაპზე ესენი იყვნენ ძალიან პოპულარული, თუ გახსოვთ. რაღაც ეტაპზე იყო რამდენიმე წლის წინათ და ნუ ისტორია აქვს. შედარებით თქვა დაბალ რეიტინგული და ნაკლებად ცნობილი ჟორჟოლიანი გახლავთ სოციალ-დემოკრატიული პარტია და მწვანეების პარტია გიორგი გაჩეჩილაძე. მე ორივეს პიროვნულადაც ძალიან დიდ პატივსაც და მათ პარტიებსაც სიმპათიურად უყურებ. ეს არის ის შემთხვევა, როდესაც მათ არ აქვს დიდი რეიტინგი და არ არიან ძალიან განვითარებული, თქვა და არ არიან ისეთი ფორმირებულები, არ აქვს რეგიონები და ესე შემდგომ, მაგრამ აქვს ძალიან სუფთა ხელწერა თავის არსებობის მანძილზე. შეიძლება აგიზე გაქვთ ეჩვი, რომელი არის სოციალ-დემოკრატებზე თუ მწვანეებზე? ჩემ და აი რა არ მოგცემ სოციალ-დემოკრატების. მე მგონი რომ ძალიან სიმპათიური გახლავთ ჟორჟოლიანიც და რაც დავარია, იდეა რა იყო? ერთერთი რომ ისინი იმსახურებენ და არა ის იდეა, რასაც მე ახლა გეტყვით კიდე მეორე პრინციპი, რაც იყო ჩემი, რომ
საქართველოს მოსახლეობაში არის აბსოლუტურად სწორი განცდა, რომ არავინ არ უნდა დარჩეს რეალური ოპოზიციის მიღმა. Და ჩვენ ამით ვაჩვენებთ და თავი იყო რომ მათ ეკუთვნოდათ მეთვლი და მათ აქვთ ისტორია და დამსახურება. მეორე ნაწილი, რის საფუძველზეც ისინი მოხდნენ ჩვენ სიაში და ჩვენ ყველასთან მუშაობდით. Ამის სამტკიცია ეს, რომ ჯანსაღი ძალები, რომელიც არსებობდნენ რეალურად ჯანსაღი ოპოზიციური ძალები საქართველოში, ჩვენ ყველასთან ჰქონდა ცდილობა და აი მაგალითი ესეც იმის გახლავთ, რომ ჩვენ მოახერხეთ, ვისაც რეალურად სურდათ და რეალური სურვილი ჰქონდათ და წარმოადგენდნენ ესეც და ქვეყნის მომავალზეც ფიქრობდნენ. ასეთში შეგახსენებთ უგნებავთ. ეს იყო ქართული ოცნების ცენტრალური ოფისი. მე შეგახსენებთ კოალიციის საარჩევნო სიის პირველი სამეული. ასე გამოიყურება კახი გალაძე, მანონა კობახიძე, ირაკლი ალასანი, აღწევში კი კოალიციის ლიდერი ბიძნე ივანიშვილი ჟურნალისტების შეკითხვებს პასუხობს. ახალი სამზებრუნდება პირდაპირ ეთერში პრაიმ ტაიმის პრეს კლუბში ახალი მემარჯვენეების ლიდერმა ჟურნალისტების კითხვებს უპასუხა დავით გამყრელიძემ კიდევ ერთხელ დაასახელა პარტიის ის პირველი ათეული და პარტიის მაჟორიტარების უპირატესობაზე ისაუბრა. ასევე შეაფასა მათი შანსები კონკურენტებთან შედარებით გამყრელიძემ ივანიშვილის გუშინდელ წინადადებას მოულოდნელი და დაუფიქრებელი გადაწყვეტილება უწოდა. აყენებს ისეთ მოთხოვნებს რომელიც დიდი ალბათობით არ შესრულდება ღია თაცხადებს ერთის ხრივ თავის სწორედ არჩევნებში მონაწილეობას 1 ოქტომბერს ჩვენ უნდა შევძლოთ რომ დავასრულოთ ერთპარტიული მართლობა საქართველოში ეს მავნე გადმონაშთი რაც მოყვება ქართულ რეალობას საბჭოთა პერიოდიდან ეს უნდა დასრულდეს უნდა მივიღოთ რეალურად მრავალპარტიული პარლამენტი და ეს არ უნდა იყოს არც მიხეილ სააკაშვილის და ნაციონალური მოძრაობის არც ბიძინა ივანიშვილის და ქართული ოცნების არც დავით გამყრელიძის და ახალი მემარჯვენეების და არც ერთი პარტიის დომინანტური პარლამენტი ეს უნდა იყოს მრავალპარტიული პარლამენტი ცოტა მოულოდნელი იყო იმიტომ რომ თუ ბიძინა ივანიშვილს არ ყოფნის საკუთარი გამოცდილება მას გუნჩი ყავს ნამდვილად გამოცდილი ადამიანები რომლებიც მე მგონი ურჩევდნენ რომ ასეთი ულტიმატუმის დაყენების პირობებში ამ ხელისუფლებასთან პერსპექტივა იმისა რომ რაიმე წინსვლა იქნება ნაკლებია. საარჩევნო სია და მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატები წარადგინა ეროვნულ დემოკრატიულმა პარტიამ. ბაჩუკი ქარდავა პარტიის პროგრამის მთავარ პრიორიტეტებზეც ისაუბრა და აღნიშნა, რომ ქვეყანაში არსებული მრავალი სოციალური პრობლემის მიუხედავად მათი მთავარი გზავნილი და პარტიის სლოგანი იქნება არა რუსეთს. ედების ძირითადი პრიორიტეტები ასევე იქნება სამართლიანი ხელისუფლება, თავისუფალი ბიზნესი, მდიდარი სოფელი და ძლიერი ოჯახი, რაც დიასახლისი სტატუსის შემოღებასაც გულისხმობს. პარტიის საარჩევნო სიაში სულ 160 კანდიდატია, სიის პირველ ნომრად კი კვლავ ბაჩუკი ქარდავა დარჩება. სიის მეორე ნომერი და საბურთალოს რაიონის მაჟორიტარობის კანდიდატი გურამ ჩახვაძე იქნება. პარტიის ლიდერის განცხადებით მათი პრიორიტეტი მაჟორიტარულ არჩევნებში საბურთალოს და ბაკის რაიონებია. ასევე კენწისყრის წყალტუბოში მორჩილაძე მიხეილი, ბატონი მიხეილი არის. ჩვენ შეგვეძლო გავაკეთებია აქცენტები ის როგორ ზოგიერთმა სხვა პარტიებმა, ზოგმა პლაგიატობით, ზოგმა კიდევ თავისი იდეებით აქცენტები გააკეთა სოციალურ თემებზე. ჩვენ გვესმის რომ მოსახლეობა ძალიან აწუხებს უმუშევრობა, გვესმის რომ ძიმედგომარეობაშია ჩვენი სოფელი. მაგრამ ვიცით რა არის უმთავრესი საფრთხე რომელიც მომდინარეობს ჩვენი ქვეყნის ინტერესების წინააღმდეგ ეს არის რუსეთი და ამიტომაც ეროვნული დემოკრატიული პარტიის მთავარი გზავნილი იქნება ეროვნული და დემოკრატიული საქართველო არა რუსეთს ყველაზე უმთავრო ტკინეული ჩვენი მოქალაქეების არის უსამართლობის განცდა და ამის სათავე და საფუძველი არის არასამართლიანი ხელისუფლება და ეს უნდა დაინგრეს ეს უნდა შეიცვალოს ქვეყანაში და ამას ჭირდება ახალი პოლიტიკური ძალა და ჩვენ ფიქრობთ რომ ეროვნულ დემოკრატიულ პარტიას აქვს ეს პასუხისგებლობა პოლიტიკური პასუხისგებლობა რა მოხდა სინამდვილეში საქართველოს დაღესტნის საზღვარზე ამ სათაურით სტატიას ინტერნეტ გამოცემა კავკასკი ცენტრი აქვეყნებს. გამოცემა წერს რომ დაღესტნის ვილაიეთის სამხედრო სარდლობამ საქართველოსა და რუსეთისგან მალულად მოახდინა მოხალისე ახალწევლების ჯგუფის კონცენტრაცია საქართველოს დაღესტნის საზღვარზე. მოხალისეების ჯგუფი დაღესტნის ტერიტორიაზე დისლოკაციის ადგილისკენ დაიძრა, რათა რუსი ოკუპანტების წინააღმდეგ ბრძოლაში მიეღო მონაწილეობა. კავკასკი ცენტრის ცნობით ოპერაციის ბოლო ეტაპზე ჯგუფის მარშრუტის შესახებ ინფორმაციის გაჟონვა მოხდა. საქართველოს ხელისუფლება მოხალისეების წინააღმდეგ გამოიყვანა სპეცრაზმის გაძლიერებული ნაწილი. საქართველოს სარდლობამ შერეგებულ ჯგუფთან მოლაპარაკება დაიწყო და მათ იარაღის დაყრა შესთავაზა. ქართულმა მხარემ განაცხადა, რომ მის ტერიტორიაზე შერეგებული რაზმის გამოჩენა საფასებს როგორც პროვოკაციას, რომელიც შესაძლოა რუსეთმა საქართველოს წინააღმდეგ სამხედრო ოპერაციის დასაწყებად გამოიყენოს. მოჯაჰედებმა უარი განაცხადეს იარაღის დაყრაზე და საქართველოს ხელისუფლებას შესთავაზეს მათთვის გზის გახსნა, რათა წინააღმდეგობის გარეშე დაეტოვებინათ ქვეყნის ტერიტორია, წერს კავკას ცენტრი. გამოცემის წყარო უარყოფს, რომ მოჯაჰედებმა საქართველოს მოქალაქეები მძევლად დაიყვანეს. მის ინფორმაციით ახალწევლებმა ხუთი ქართველი გაუშვეს, რომელთაც შემთხვევით გადაეღარნენ გადაადგილების დროს. კავკას ცენტრის წყარო ვარაუდობს, რომ სწორედ აქედან მოხდა ინფორმაციის გაჟონვა.
საქართველოს რუსეთის საზღვრის დაღესტნის მონაკვეთთან ლოპოტას ხეობაში სპეცოპერაცია გრძელდება წუხელ გვიანღამით ლოპოტას ხეობიდან მხოლოდ რამდენიმე სამხედრო ავტომანქანა გამოვიდა ხეობაში შესასვლელი გზა კვლავ ჩაკეტილი აქვს პოლიციას გუშინ გამთენისას 6 დღის წინ გაუჩინარებული ახალგაზრდებიც დააბრუნეს სოფელში სიწნარია გუშინდელ მოყავემაც 7 და წაჩაერა დღესაც ხედავთ რომ ჩვეულებრივ გრძელდება ცხოვრება ტრანსპორტი მოძრაობს ხალხი მიდის თავიანთ საქმეზე უკამბრუნდება და მეტიც მე მინდა გითხრათ რომ ამ მდგომარეობის გამო რაც შეიქმნა ჩვენს ხეობაში კი არ გავიდა ხალხი სოფლიდან პირიქით ვინ ცხოვრობდა ქალაქში ვინ ცხოვრობდა მეზობელ რაიონებში სულ დაბრუნდა სოფელში და ამით სოლიდარობა გამოუცხადა ყოფებს ლაპარაკურის ოპერაციაზე კომენტარს აკეთებს შინაგან საქმე და სამინისტრო. სამინისტროს პრესამსახურის ხელმძღვანელი სალომე მახარაძის განცხადებით ამ დროისთვის სპეცოპერაციის მეორე ეტაპი მიმდინარეობს და ადგილზე იმყოფებიან ძალოვანი უწყებების წარმომადგენლები. მახარაძემ სხვა დეტალების დაკონკრეტებისგან თავი შეიკავა. ლოპოტას ხეობაში ანტიტერორისტული ოპერაცია 28 აგვისტოს დაიწყო. ოპერაციის შედეგად შინაგან საქმე და სამინისტროს ორი თანამშრომელი და ერთი სამხედრო ექიმი დაიღუპა. ბოლო ინფორმაციით ლიკვიდირებულია 11 დივერსანტი, რამდენიმე დაჭრილი კი შინაგან საქმე და უწყების ვარაუდით დღეში იმყოფება. ძირითადი ფაზა სპეცოპერაციის უკვე გუშინ დასრულებული იყო, თუმცა სამინისტროს წარმომადგენლები რეგიონში რჩებიან. მე დეტალების თქმა იყო ამ დროისთვის არ შემილია ახალი დეტალების თქმა, რაც შემილია გითხრათ ერთი, რომ მოსახლეობა შეუძლია მშვიდად იყოს უკვარე ტერიტორიაზე არავითარ საფრთხეში. ახალი დეტალები გორის ბატალიონში ჯარისკაცის გარდაცვალებასთან დაკავშირებით ოჯახის წევრების განცხადებით ის სასტიკად იყო ნაწამები. მახარაშვილები დაჟინებით მოითხოვენ თავდაცვის სამინისტრომ თავდაპირველი თვითმკვლელობის ვერსია შეცვალოს. დაუდასრულებელი ინფორმაციით დაკავებულია მკვლელი. უფროსმა ასმეთაურმა ჩაიყვანა დაბლა და პადვალში მოუკლიათ. როგორც ინფორმაცია, ხო, ცემით არის შვილო დაღუპილი. ნასახებიც კარგა ხონდა, ნაკმენები რა, ვიცი, გაუბედურებული, ნაწამები და თან ინფორმაციაც მოვიდა 9-შია მკვდარი შვილო. 9-ში მოხდა ეს ამბავი და 11-ში მკვდრის პატრონის ფული გამოგზალეს. და ვითომ დედას ელაპარაკა. ჯერ სასამართლო ახლა 5-ში ვარ. რა ვიცი რა იქნება. სასამართლო ვის აქვს ბრალი დადებული ასმეთაურს? ხო, ასმეთაურს. დაკავებული. დაკავებულია, ხო. 5-ში გაქვს. 5-ში გაქვს სასამართლო და 5 სექტემბერს. 5 სექტემბერს. რა იქნება ეს ბალისტიკური ექსპერტიზა? დამტკიცდა ანალიზით, რომ ის მოკლულია. კი, მოკლულია, აღიარა იმან, რომ ნამდვილად მოკლა, მაგრამ 15 წელზეა ლაპარაკი და 15 წელზე ის ერთი არ არის შვილო. ჩემნაირი დედა გაუბედურებული. მე მესმის ინფორმაცია, რომ გააუბედურებენ იქ ქორშის. ვერაფერს ვერ დავადასტურებ აბსოლუტურად, სანამ თვითონ ძიებას არ დაამთავრებს შესაბამისიურობა. ბორის პერეზოვსკისთან დაკავშირებული კომპანია ბორჯომის გაყიდვაზე მოლაპარაკებას აწარმოებს. კომპანია IDS ბორჯომი ბევერიჯის მიერ ბორჯომის გაყიდვაზე მოლაპარაკების შესახებ გამოცემა კომერსანტი წერს. გამოცემის ცნობით ბრენდით უკვე დაინტერესდნენ რუსული და დასავლური ფონდები. გარიგების შესაძლო თანხა კი 400-500 მილიონი დოლარია. როგორც რუსული წყაროები წერენ, კომპანია IDS ბორჯომი ბევერიჯის ბორჯომის აქციების 87%-ზე მეტის მფლობელია. დანარჩენი ნაწილი კი კომპანიის მენეჯერებს ეკუთვნით. ბორჯომის ქარხნის გარდა კომპანიას ეკუთვნის ორი ქარხანა უკრაინაში. კომპანიის განვითარება საგრძნობლად შეიზღუდა 2006 წლიდან, როდესაც რუსეთის სანიტარულმა სამსახურმა სასმელის დაბალი ხარისხის მიზეზით რუსეთში ბორჯომის შეტანა აკრძალა. თუმცა მედიაში გავრცელდა ინფორმაცია, რომ აკრძალვა სინამდვილეში ბერეზოვსკის ფიგურას უკავშირდებოდა. კომერსანტის ცნობით, აქტივები დაინტერესდნენ რუსეთის პირდაპირი ინვესტიციების ფონდი ალფა ჯგუფი, TPG კაპიტალი და მთელი რიგი სხვა ფონდები. ოფიციალურად კი ეს ინფორმაცია ამ დრომდე არ დასტურდება. რუსული გამოცემა ასევე აღნიშნავს, რომ ისევ ბერეზოვსკის ფიგურის გამო შესაძლოა ბორჯომის გაყიდვა გართულდეს, რადგან მოსალოდნელია, რომ მაქინაციებში და ნაშაულებული ბიზნესმენის ნებისმიერი გარიგება რუსეთის სასამართლოში გასაჭირდეს. ერთიანი ნაციონალური მოძრაობიდან დუშეთის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატმა ზურა ბოტიაშვილმა კანდიდატურა მოხსნა. ამის შესახებ ინფორმაციას მცხეთა-მთიანეთის საინფორმაციო ცენტრი არსებობს. მათი განცხადებით, ოტიაშვილის მიერ არჩევნებში მონაწილეობაზე უარისხმა სავარაუდოდ ცენტრის მიერ გამოქვეყნებულ სტატიას უკავშირდება, რომელიც დეპუტატობის კანდიდატის მიერ ამომრჩევლის მოსყიდვას ეხება. სტატია 27 აგვისტოს დაიწერა, რომლის მიხედვითაც ზურა ბოტიაშვილმა ჩარგალში ვაჟაობაზე ერთ-ერთ ამომრჩეველს 500 ლარი გადასცა, როგორც ოტიაშვილმა განაცხადა, უსინათლო მომღერალს საკუთარი თანხით დაეხმარა.
Arcil Gaganeva care a muncit la Savari în sâhlele spirde ba naționaluri mazdrobis tatsmindis majoritar deputatobis candidatis din asarcheno davirebebis chamonatvalshi dasakmebasa da 1000 lariyan vaucherebtan ertat avariuli sâhlebitsa video masalas saagento infots raarcherebs. Când urmărește ახალ სამსაათზე ინციდენტი ბოლნისის რაიონში სოფელ ხიდისყურში ქართული ოცნების მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატის დარეჯან ჩხეტიანის მოსახლეობასთან შეხვედრის ჩაშლას სადა სოფლის გამგებლის მოვალეობის შემსრულებელმა ვალერი ნაბიევმა. Იგი აცხადებდა, რომ ამ შეკრებით მუშაობაში ხელი ეშლებოდა და მოსახლეობას დაშლისგან მოუწოდებდა, თუმცა მისი მოწოდების მიუხედავად ჩხეტიანთან ამომრჩევლების შეხვედრა გაგრძელდა. Კოალიციის კანდიდატმა ადგილობრივების საარჩევნო პროგრამა გააცნო და მათი პრობლემები მოისმინა. ბოლნისის შტაბის ხელმძღვანელმა დავით ჩართოლანმა კი ყურადღება გაამახვილა ნაბიევის მდებარეობაზე აღნიშნა, რომ ერთი წლის წინ ნაბიევი ფულის არამიზნობრივი გახარჯვისთვის დააკავეს და 70,000 ლარი გადაახდევინეს. დღეს კი ასეთ პირებს ხელისუფლება მოსახლეობის დაშინებისთვის იყენებს. Იყო მცდელობა ჩვენი შეხვედრის ჩაშლისა, ამ სოფლის გამგებელი მოვიდა ნასვამ მდგომარეობაში, დაიწყო ძალიან ისეთი მოწმაწურის სიტყვებით მიმართა ხალხს, მაგრამ რეაქცია ამ ხალხის ალბათ დაინახეთ როგორი იყო და ვერ გამოუვიდა ეს ჩანაფიქრი. ჩვენ ვიცით ყველა ადამიანი, ვინც არღვევს კანონს, ვინც ზეწოლას ახდენს ადამიანებზე, ვინც მოსყიდვით არის დაკავებული ამ ადამიანების მოგეხსენებათ, 20 ლარებს არიგებდნენ ახლა აწიეს და 90 ლარს ურიგებენ ყველა მათ მომხრეს. Gushin ქონდა ესეთ ფაქტს ადგილი, რომ ერთ-ერთ სოფელში სადაც შეხვედრა ქონდა, შეკრიბეს ადამიანები და უკლეს ცხვარი 250 ლარები დაურიგეს, რომ ჩვენთვის შეიშალათ აქცია. Targoebze saubrobs koalitsiis kopuletis deputatobis kandidati Fati Khalbashis ganzkhadebit targoebze sarchevno komisias araerti sarchivlit mimartes, tumsa reagireba ar mokholia. Kandidatis ganzkhadebit ubnebis gakhsnis tarikhisa da drois shesakheb informatsia koalitsias arasorad miezoda. Khalbashis informatsiit Sofel Chakhatchi 45 ubanze komisiis mdivani ise aichies, rom igi adgilze saertod arimqopeboda. Sarchevno komisiis iuristi kartuli otsnebis pravdebebs uarqobs da ganmartavs, rom pretenziebis shemtkhovashi koalitsia sheuzlia sasamartlos mimartos. Მოსახლეობას ხვდება გუბასანი კიძე. ამჟამად ქართული ოცნების ქუთაისის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი ნიკეას დასახლების მსხოვრებლებს შეხვდა. მან ამორჩეულს ქართული ოცნების საარჩევნო პრიორიტეტები კიდევ ერთხელ გააცნო და მოქალაქეების პრობლემები მოისმინა. უარესები ეკუთვნის მას. პრეზიდენტად გაწუხებს და რომლის გადაწყვეტას ყველა საწუხებს ერთი და იგივე პრობლემა. ესა ხუთი პრობლემა. ეს არის გადასახადები, კომუნალური გადასახადები, ესა პენსიების საკითხი, ჯანდაცვა, განათლება და უმუშევრობა. Ai să am tavar probleme. Liberalistul Partia Cartul Otsnebasta Naționalul Mazdraoba Separatistului Organizației Helșetskobașii Adana Shaulebs. Am șase partii, Sertert Mazdraoba, Kahadzagani, am trezit Kamartul Preskonferenția Zegana Zhada. Mistitmi Naționalul Mazdraoba, majoritarul candidat Samvel Petrosian, Cartul Otsnebis Mirda Sahelebuli, Norik Karapetiani, Meshechava, Hatis Autonomis, Kamokopis Ideit, Kamudienda, Mati Arcevi Shemtkova și Sakartul Sertiano Basaptre, Samshechava, Hatitanat Staim Ukreba. Მართულმა ხროამ ახალქალაქის რაიონში მაჟორიტარობის კანდიდატად წარადგინა ამ რეგიონის საქართველოსთან მოწყვეტის იდეოლოგი სამველ პეტროსიანი. ხოლო კრიმინალ ოლიგარქის ოცნებამ იქვე დაასახელა სეპარატისტულ ორგანიზაციას ჯავახკის ლიდერი ნორიკ კარაპეტიანი, როგორც ჩანს პოლიტიკური ბედნიერების ახალ ეტაპს სააკაშვილ ივანიშვილი ამრიგად მესხე ჯავახეთის გაყიდვით აპირებენ. Იმედია შეშინებული ან მოსყიდული ამომრჩევლის ნაწილი ამ ფაქტს მაინც გაითვალისწინებს 1 ოქტომბერს. Საქართველოში მიმდინარე პოლიტიკურ პროცესებს აფასებს დამოუკიდებელ ექსპერტთა კლუბის პრეზიდენტი. სოსო ცისკარიშვილმა წინა საარჩევნო პერიოდში პოლიტიკური მოთამაშეებისთვის თანაბარი გარემოს უზრუნველყოფის აუცილებლობასა და საგარეო ფაქტორების გავლენაზე ისაუბრა. Მისი თქმით, პრობლემად რჩება სასამართლო სისტემაში არსებული დარღვევები და წინა საარჩევნო კამპანიის წარმოებისას სახელმწიფო სტრუქტურების საზოგადოებაზე ზეწოლა. დისკუსიაში მონაწილეობა არასამთავრობო ორგანიზაციების, პოლიტიკური პარტიებისა და მედიის წარმომადგენლებმა მიიღეს. Საუბარი იმაზე, რომ რაიმე ტიპის თანასწორობა არის საარჩევნო ველში, არ იქნებოდა სამართლიანი. Სწორედ იმიტომ, რომ თავად სამართლიანობა
uagresat შესამჩნევად კოჭლობს ჩვენს ქვეყანაში. მედია ჯგუფების არასამთავრობო ორგანიზაციები, საერთაშორისო ინსტიტუტები იქნებიან ყოველდღიურ რეჟიმში გადასული, რომ რაღაცა არ გაფუჭდეს და პირიქით რაღაცა ნორმალურად ჩატარდეს, რა თქმა უნდა კარგი არის და მიგვიყვანს საბოლოოდ იმ შედეგამდე, რომ ესე ვთქვა, სრულყოფილად არა, მაგრამ ნორმალურად ჩატარდება არჩევნა. Махатастазе ევერის ღვთისმშობლის ხატის სახელობის ტაძრის წინამძღვარმებს მშენებლობის ადგილზე პარაკლისი აღავლინეს. სულეთ საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის ლოცვაკურთხევით მახატასთაზე მშენებლობის დასრულებამდე მონაცვლეობით ცხეთა თბილისის ეპარქიაში მოქმედი ყველა ტაძრის სამღვდელოება აღავლინეს ძირვას. ძირვას ესწრებოდა ფონდი ევერისას დამფუძნებელი პაადა ბურჯულაძე. ამჟამად მახატასთაზე პირველი ეტაპის სამშენებლო სამუშაოები მიმდინარეობს. ტაძრის მშენებლობის სახალხო აქციაში უკვე 200,000 ადამიანია გაწევრიანებული. Ეს უბრალოდ არის ჩვეულებრივი რიტუალი, ყოველი ტაძარი, რომელიც კი არის საქართველოს თავისი მრევლით ამოდის და ყოველდღურად აქ ტარდება წირვები. ის რომ დღეს ერთ-ერთი მათგანია და აი კიდე ტარდება პარაკლისი. უწმინდის და უნიტარესის ინიციატივით ყოველდღე ტარდება წირვები სამდევლობის მიერ და პერიოდულად აი ამ ადგილსაც ნაშენდეს ივერის ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის მონასტერი ვატარეთ პარაკლისი. მეთქვა დაუცო სულიერ საქართველოს. მეთქვა დაუცო მეთქვა ინებოს რომ მალე აღშენებული იყოს ეს დიდებული ტაძარი. Полнеში ფიროსმანის ქუჩის მოსახლეობა ახლომდებარე ნაგავსაყრელის პრობლემის მოგვარებას ითხოვს. ადგილობრივების თქმით, ნაგავსაყრელის გამო მომრავლებული ქვეწარმავლები და მწერები მათ ჯანმრთელობას საფრთხეს უქმნის. ქუჩის მოსახლეობას ნაგავსაყრელიდან მომავალი სუნიც აწუხებს. შეფოსო კომუნალური მეურნეობის დირექტორი შმაგისვანიძე პრობლემას უარყოფს და განმარტავს, რომ ნაგავსაყრელი დასახლებული ტერიტორიიდან 1300 მეტრით არის დაცილებული, თუმცა მეცხერხმა გადამოწმების შედეგად დაადგინა, რომ ნაგავსაყრელი დასახლებული პუნქტიდან 700 მეტრშია. დაშვებული ტერიტორია გარემოს დაცვის სამინისტროში შეგიძლიათ გადაამოწმოთ, ბოლო მოსახლეობა უნდა იყოს კილომეტრ ნახევრის დაშორებაში. ბოლო მოსახლეობა ნაგავსაყრელის შესასვლელ ჭიშკრამდე სუსტად ვჯდებით მაგ ტერიტორიაზე. დახურული იამაები რო იყოს და რაღაც ხდებოდეს კიდევ შეიძლება და დაუხურავი ესე როგორ შეიძლება რომ ხალხს წამლავდა. ბავშვები არიან, ცოტა ხომ არ ცხოვრობს. აქ 1-40, 50 ბავშვი იკრიბება და გარბიან. ბავშვები ის სუნი მოიტანა ქარმა, სუნი მოიტანს ძალიან ახლოს ესე ღია არის ის სანაგვე. ნაგავსაყრელი. მთელი ქუჩის ბავშვები ზელიონკებით არიან დათხოპნული. ისეთი კოღუები რამე როკბენენ, ბავშვები ძალიან იმათ არიან რა, ცუდ მდგომარეობაში. კეთისაიონის სოფელ გობრონეთში ბერძების ოჯახი მძიმე პირობებში ცხოვრობს. ოთხსულიანი ოჯახის ერთადერთი შემოსავალი 40-ლარიანი პენსიაა. სახლი კი, რომელშიც ისინი ცხოვრობენ, ავარიულია. ბერძებმა დახმარებისთვის ადგილობრივ ხელისუფლებას არაერთხელ მიმართეს, თუმცა მათი თქმით დახმარების ნაცვლად ჯერ სოციალური შემწეობა მოუხსნეს, შემდეგ კი სამედიცინო პოლისიც გაუქმეს. ამასთან სოციალურად დაუცველ ოჯახს არეიტინგო ქულად 15,000-დან 91,000-ამდე გაეზარდათ. ბერძებმა საკითხში გარკვევის მიზნით ადგილობრივ ხელისუფლებას და სოციალურ სააგენტოს მიმართეს, მაგრამ პასუხი ვერ მიიღეს. ხიმიჩნევს რომ ერთადერთი მიზეზი რის გამოც ისინი უკიდურეს გაჭირვებაში აღმოჩნდნენ მათი პოლიტიკური შეხედულებებია ისინი ქართულ ოცნებას ხიად უჭერენ მხარს. მითხეს დაგეხმარებით ასე ის დამეხმარან მე ვერ ვიტყვი რა დამხმარებიან ქალბატონმა სანდრამაც დაგვეხმა მაგრამ ის ამომკაჩეს აი აქედა არანაირი დახმარება არა პოლიცია არა სავატყუბოში ქედაში შესლას რა აზრი აქვს სავატყუბოს აშენებას რა აზრი აქვს როცა რომ ვერ შევდივა. შევიდე 25 ლარი მქონდეს ფქვილს ვიყი და მე ვიტა. უბრალოდ მართლა გაურკვეველი ადამიანს მიმართო და მოსთხოვო პასუხი სინამდვილეში რა გამოიწვია ქულების ზრდა. მაგრამ არანაირი პასუხი და მე ერთადერთი მოტივის მრჩევა და ვიფიქრო ის რომ მე და მამაჩემი ვართ ივან ანუ ოცნების წარმომადგენლები ესე ვთქვათ გაწევრიანებული და ალბათ პოლიტიკურიც არის ამ ხრევ. გამოშვებას უცხოეთიდან მიღებული ინფორმაციით განვაგზავნოთ, მით რომ შეერთებული შტატების პრეზიდენტობის კანდიდატი ოფიციალურად გახდა ფლორიდაში რესპუბლიკელების ყრილობაზე პრეზიდენტობის კანდიდატმა დელეგატებსა და მოსახლეობას სიტყვით მიმართა. მის პოლიტიკურ კარიერაში ეს ყველაზე მნიშვნელოვანი გამოსვლა იყო. რესპუბლიკელების პრეზიდენტობის კანდიდატმა ბარაკ ობამას პრეზიდენტობის 4-წლიანი ვადის წარუმატებლობასა და სამომავლო გეგმებზე ისაუბრა. რომნი ამომრჩევლებს გამარჯვების შემთხვევაში 12 მილიონ ახალ სამუშაო ადგილს დაპირდა.
Osama Bin Laden-ის მკვლელობის შესახებ სკანდალური წიგნის ავტორს პენტაგონის სამხედრო საიდუმლო მასალის გამჟღავნებაში ადანაშაულებს. თავდაცვის უწყება მის წინააღმდეგ შესაძლოა საქმე აღძრას. წიგნის ავტორი ყოფილი ამერიკელი სპეცსაზმელია, რომელიც 2011 წლის მაისში მსოფლიოს ნომერ პირველი ტერორისტის განადგურების სპეცოპერაციაში მონაწილეობდა. როგორც უშუალოდ თვითმხილველი და მონაწილე წიგნში იგი ამ ოპერაციას დეტალურად აღწერს. Არც ისე მარტივი დღე, ასე ქვია სკანდალურ წიგნს, რომლის გამოქვეყნება 11 სექტემბერსაა დაგეგმილი, ავტორი მარკო უენის ფსევდონიმს იყენებს. Inside was high value target number 1 and a team of Кайроში სირიის ელჩი ბაშარ ჯაფარი საერთაშორისო საზოგადოებას ქვეყნის ჰუმანიტარულ კრიზისის შექმნაში ადანაშაულებს. ელჩის განცხადებით საერთაშორისო საზოგადოებას სირიის დესტაბილიზაციის დაფარული გეგმა აქვს. Кайროში გამართული შეხვედრის შემდეგ სირიელმა დიპლომატმა გაეროს უშრეების საბჭოს სირიის საქმეების არევაში დასდო ბრალი. სირიის კრიზისთან დაკავშირებით გამართულ უშრეების საბჭოზე ქმედითი ნაბიჯების დაგეგმა კვლავ ვერ მოხერხდა. ბაშარ ჯაფარის აზრით საზღვარგარეთ ბანაკებში მცხოვრებ სირიელებს ტერორისტები ადამიანური იარაღად იყენებენ. Julian Assange იმედოვნებს, რომ ერთი წლის განმავლობაში შვედეთი მის წინააღმდეგ აღძრულ საქმეს შეწყვეტს, მანამდე კი ის ლონდონში ეკვადორის საელჩოში დარჩენას აპირებს, სადაც უკვე ორი თვე აფარებს თავს. ვიკილიქსის დამფუძნებელმა რამდენიმე დღის წინ ეკვადორის ტელევიზიას ექსკლუზიური ინტერვიუს მისცა. ავსტრალიელმა მეზღვაურებმა ტერიტორიულ წყლებში ბაჰრეინის დაზიანებული სავაჭრო გემი აღმოაჩინეს, სადაც ინდონეზიელი თავშესაფრის მაძიებლები იმყოფებოდნენ. ავსტრალიის სანაპირო დაცვის წევრებმა 55 ადამიანი გადაარჩინეს. ავსტრალიელებმა გადარჩენილი მოქალაქეები ინდონეზიაში დააბრუნეს, მათ შორის ერთი გარდაცვლილი. ჯერჯერობით უცნობია, რამდენი ადამიანი იმყოფებოდა გემზე თავდაპირველად. 2001 წლის შემდეგ წყალში 1000-ზე მეტი ინდონეზიელი დაიღუპა, რომლებიც ავსტრალიაში შეღწევას ცდილობდნენ. გაეროს სულტოლბილთა სააგენტოს განცხადებით, ავსტრალიამ 2011 წელს 11800 თავშესაფრის მაძიებელი მიიღო. ესპანეთის სამხრეთ ნაწილში ტყეში გაჩენილ ხანძარს ვერაქრობენ. ცეცხლი ცნობილ საკურორტო ქალაქ მარბელას უახლოვდება. მიმდებარე ტერიტორიაზე სასტუმროებიდან და საცხოვრებელი სახლებიდან ხალხის ევაკუაცია მიმდინარეობს. ტყეში ხანძარი ჰაერის მაღალმა ტემპერატურამ და გვალვამ გამოიწვია. ცეცხლის გავრცელებას ქარი უწყობს ხელს. განადგურებულია 1000 ჰექტარის ფართობის ტყის მასივი. სახანძრო სამუშაოებში 250 მეხანძრე და ავიაციაა ჩართული. კოლუმბიამ და სამხრეთ კორეამ თავისუფალი ვაჭრობის შესახებ შეთანხმებას მოაწერეს ხელი. დოკუმენტი ძალაში 2013 წლიდან შევა. ორ ქვეყანას შორის მოლაპარაკება 2009 წელს დაიწყო. მეტის ცნობით, შეთანხმების ხელმოწერა სამხრეთ კორეის პრეზიდენტის კოლუმბიაში ვიზიტმა დააჩქარა. ორ ქვეყანას შორის საკმაოდ ინტენსიური სავაჭრო კავშირებია. საექსპორტო ბრუნვა 2 მილიარდ დოლარს აჭარბებს. კოლუმბიასა და სამხრეთ კორეას შორის დიპლომატიური ურთიერთობები 1962 წელს გაფორმდა. ინოვაცია ოფთალმოლოგიაში ავსტრალიელმა მეცნიერებმა ხელოვნური ბადურა შექმნეს, რომელმაც უსინათლოებს შეიძლება მხედველობა ნაწილობრივ დაუბრუნოს. კვლევები ამ მიმართულებით მელბურნის სამედიცინო ცენტრში უკვე მრავალი წელია ტარდება. ეს ქალბატონი პირველი პაციენტია, რომელსაც ავსტრალიელმა ექიმებმა ახლად გამოგონილი ბიონიკური ხედვის აპარატი დაუმაგრეს. 4 საათნახევრიანი ოპერაცია მას მაისში ჩაუტარდა. აპარატი კი 2 თვის შემდეგ პირველად გამოცადეს. It was really funny when it was switched on. როდესაც აპარატი ჩაერთო, თავიდან ძალიან სასაცილო იყო. თვალები დაჭყეტილი მქონდა და მოლოდინში ვიყავი, თუმცა არ ვიცოდი რას ველოდებოდი. შემდეგ კი უცებ რაღაცა მდიდკოს გაიბრწყინა და სხვადასხვა ფორმის თეთრი და შავი ხაზები და ფორმები გამოჩნდა. ამ ყველაფერს არ ველოდი. საოცარი შეგრძნება მქონდა. ბიონიკური თვალის აპარატი მელბურნის თვალის კლინიკაში შექმნეს. ხელსაწყო ელექტროდების საშუალებით ბადურის სტიმულირებას ახდენს. პაციენტს ბადურის უკან ელექტროსტიმულატორი აქვს დამაგრებული, რომელიც მავთულით ყურს უკან აპარატთანაა მიერთებული. ეს სისტემა კი გარე სტიმულატორს უერთდება, რომელიც ინსტიტუტში შეუქმნით. აპარატის იდეა ის არის, რომ მან ბადურის სტიმულირება მოახდინოს, რათა თვალმა შუქის პატარა წინწკლები აღიქვას, რაც პაციენტს დიდი საგნების ფორმისა და ყვანილობის დანახვის საშუალებას მისცემს. ავსტრალიელი მეცნიერები თვალის აპარატის დასახვეწად მუშაობას განაგრძობენ. ხელოვნური ბადურა საცდელად კიდევ ორ პაციენტს გადაუნერგეს. პოსტოპერაციული პერიოდის შემდეგ კი მათ აპარატს შეუერთებენ და წელიწად ნახევრის განმავლობაში დააკვირდებიან.
Arcevnebi Angolaši 1975 წელს დამოუკიდებლობის მოპოვების შემდეგ ქვეყანაში რიგით მესამე არჩევნები ტარდება და მასში 10 მილიონამდე ადამიანი მიიღებს მონაწილეობას. მართველი პარტიის ლიდერი ხოსე ედუარდო დოს სანტოსი იმედოვნებს, რომ პრეზიდენტობას 5 წლით გაიხანძლებს. Მისმა მთავარმა მოწინააღმდეგემ, ნაციონალური კავშირის ლიდერმა ისაია სამაკუვამ კი ხმის მიცემის პროცესში დარღვევების გამო უკვე შეიტანა საჩივარი საარჩევნო კომისიაში. Angolis konstitucijit gamarjobuli partiis lideri prezidentis postsa avtomatura daikavebs archevno kampaniis dros orive partia sigaribisa da utanasorobis dazlebis pirobas debda. Filipinelebi da Tailandelebi Japonelebs delfinebze nadirobas ugzalaven am kveqnebshi Japoniis saelchoebtan saprotesto aktsia gaimarta romlis monatsileebis delfinze nadirobis agzalvas itkhoven. Delfinze nadiroba japonuri traditsiaa da bevri delikatesi soret delfinis da veshapis khortsis gamzardeba. Japoniis sanapiroebtan qolotsliurat 2000 meti delfini nadgurdeba. Ori gamshobit akhli 6 saatze dabuliba bidabidatashi.